აი გადავდივართ, გადავდივართ ნახევარფინალებზე. ჩვენ ახლა ეგ ტატამი ალბათ გადავხდო უკვე რეჟისორმა. კი ბატონო, ჩვენი ლუკა, შენ გენაცვალე ლუკა, ეხლა მიდი ჩემო ძმიშვილო, აბა მიდი ერთი გამახარე რა დღეს, ბედნიერი გამხადე დღეს. ბაბიუსი არის საჯი. ვიცოდი რომ ემსაჯებინათ რა იქნება. აბო ხდაო რა რა. რა ვიცი ხო. რა მოხდა უღოს რა, ისა უღო რევანში. უკვე ნერვიულობ შენ გატყობა. აი მე. დაიწყო, დაიწყო ნერვიულობა. აი მე, რა მხერა. აბა ლუკა, რა მსი. კარგია, კარგია, კარგად გამოვიდა. ბაჯები დაღლილი. ო, არ უყვას პარლატისაც გადავლება. არა, რა მსი მაღლოა უყურო. ხო, ძალიან მაღალია. აი, ძოლიც ეგეთი მაღალი ყავს დამავის და გვარი ბელგიაში სხვა სხვა სხვა. აი, და დაბორტი. ეგრე არ მოძუნდე მაგას, უყურე მაგას შესავლელი ხარ, აი ეგრე, ჰა, როგორ უდგა უყურე. უყურე. ნუ, მაგრამ ეს სამხრივი ჩავლა და ციხო შეტევაში მაჯა კარგად გვიჭირავს. აა, ვაიმე. ლუკა შეგენაცვალე, მიდი შენო, მიდი ქართველი ხარ, აი ეგრე, მიდი. დაგია, ერთი ჩავარდა. მიდი რაღაცას პარლატია, მიდი. ჩიდო, კი ბატონო, აი ბაბუსმა დააყვედრა. ესე რა, ესე პირველი მისვლა, მეორე მისვლა, წეღან მივეცი, ეს რა არის? წესი, წესია, მისაცემ მე უნდა მიცე რა. ბიჭო, როგორ უჭერს რა ფიზიკურად რა არის მართლა? აგრათ არის ძალიან. ეხა მორალესრო ესე დღეს ნახე, წელში ვერ გვაჯობებს. ვერ გვაჯობებს, იმიტომ უცდია მანამდეც. დატრიალდი, ხელი წავლე, დატრიალდი ბიჭო. არა, ისედაც კარგად გაეცელა, არა უშავს. რომელი ნერვიულობს. მიდი გეხვეწები ოღონდ რევანში აუღე და მერე. გეუნები რა, ლუკა რა. ისევ ისე ლუკა, ისევ ისე შენ არ გვაწყობს, არ გვაწყობს, ეგ ჩაეგრე ხელი გააშვებინე. ესე? შენ თვითონ ჩაახსნევინე. ნახე როგორ დგება რა და შემოაგდები, მიაწექი რა შენ გენაცვალე. ეს ისიც ხოლმე შეხედე იმას აკი ოუჩის საპირებდა, ესე ჩაწოლილი აკეთებს ხოლმე გამოს მას. მიდი ლუკა, მიდი. მიდი შვილო, მიდი შენ გენაცვალო ჩემი თავი. მიდი ლუკა, მიდი. მიდი, მიდი ოქრო. აი ხელი, აი ხელი, კარგი ხელი დაუჭირე ხედავ როგორ უწვლის ისახვატებს. მაგრამ რა აი მიეთ? კარგია. კარგი იყო, კარგი. აი მაგაზე ბაგით, ბაგით, ბაგით. მეორეშიდო. მიეცი, აბა მიეცი თაბაძაკ ბალეშკოს ფსაცა. ეგრე, ეგრე და გდო მორალესი ამან ყალბათი. ისევ ისხე ლუკა, ისე აი ეს, აი ეს, აი ეს, ისევ ეგ ხელი. კი, კი. ისევ ისხე, აი ეგ, ისევ ისხე ლუკა, აი ეგ. არ მისი. არ მისი, აი ხელი დაუჭირე. არა, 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 ეგ არ გვაწყობს, ეგ არ გვაწყობს, შვილო, ეგ არ გვაწყობს. არ გვაწყობს, კი ბატონო. ეგ ხელი გააჭირე, აი ეგ. ცერებით, ცერებით, ცერებით ცოტა ჩაიწოდოს. არ გვაწყობს. ლუკა, ისევ ისე რო, ისევ ისე რა. გეხვეწები რა. აბა, ხელი, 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 ხელი. გეხვეწები და ახეთქერო იმასაც უყურო. არა, იქ უყურებთ, კი. იქ ნიმარმა მოიგო. მაგრეც იყო მოსალოდნელი. აბა, აბა. აბა რა არის? ხა ჩავარდა, ხო, ჩავარდა. ისე რომ ჩავლებაც არ ქონია. გავაფრთხილოთ, გავაფრთხილოთ ბაბიუს, გავაფრთხილოთ. ბაბიუს, მიდი შენ გენაცვალე, ეგრე გაქებს. ნაბაზარო, მიდი რომ შენ შეგაქო. მიდი ლუკა. ლუკა შეგიძლია, შუა ეგრე, მიდი დაკაბოგვერდი. აბა მიდი, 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 წაბოა. მიდი აქტიურობას და წაბოა გეფიცები. მიცემენ შიდოს. აბა წერიც მოვარტყა. აა, შემოვა, შემო. აი და იპონი, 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 იპონი იყო ბეჭებოდა. აუ საჩაატრიალა, უჩიმატას უკა. იპონი, იპონი, უჩიმატას უკაში. იპონი იყო გეურები ხრა უყურე. შეხედე, შეხედე. უყურე. ორი მეტი რა ვარ. მეტი რაღაცა იპონი, ბიჭო, იპონი. არ ვიცი, თუ არა ბევრი დრო არ არის დარჩენილი. ახა მეტი რაღა არის იპონი, არ ვიცი. ორივე ხელი და მაინდა მაინც ის უნდა ბეჭები უნდა ორივე და იმას ქნა. ცერები, ცერები ლუკა, ცერები არ შეეკრა. და შიდოს ისიც გვაქვს. მიწის შეკინდაცვალე შენა, იმედო.
ნუგეშინია, ნუგეშინია, აღარა გვაქვს ანერვიულო, თან დავწნარდი, ნუგეშინია, დავწნარდი, დავწნარდი, დაწიკ, ჩავარდი, ჩავარდი მუხლებს, ჩავარდი, ჩავარდი არაფერი. ხო, წელში არ შემოუშვა, არ შემოუშვა, კი ბატონო. ჩავარდი! არა, დაიჭირე. დაიჭირე. არა, არა, ეგრე კარგია 23. მიდი იმუშავე, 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 იმუშავე. საჩა. დაიჭირე, იმუშავე. შეკინდა თვალი, იმიტომ მიყვარ საჩა. ატრიალა. მე გეურები რომ ქართველების ფინალი უნდა ვიუნახო მეთქი და მივდივარ აკეთან რა. უჩიმატა სუკაში იყო ეხა ის. შეკინდა თვალი, ჩემო შვილო რა. იცი რა გაუკეთა? აგეურამ რო გაუკეთა, აგეურა ზუფთა, ზუფთა, ზუფთა. ძალიან მაგრად გაუკეთა, ოჩა, ოჩა. ვარ როგორ მიყვარხარ შენ ხო არ ახარ ასე რა. არა უშავ 13 წამია ჩვენი ლომერი მიაბძანეს. მიაბძანონ კაცო სადაც უნდა მიაბძანონ. ეხა ის შეეკვრა მაგრამ არ უშავ. ჩავარდი მუხლებში ბიჭო. ჩავარდეს არ არის პრობლემა 5 4. ჩავა აა. იბა არა არის არის. შეკინდა ძვალე დაბას გენაც გინოცავ საქართველოს. ამ რა დარჩენ. ეხა გინოცავ საქართველოს. თხოვოთ რო გადავფთოს. თხოვოთ. კი გვინა ჰაილაიტის ნახვა, მაგრამ თხოვოთ შენ არა გადარჩი გადარჩი. რეჟისორს თხოვოთ გადავფთოს. გადავფთოს გვერდზე ბექაურის შეხვედრა. კი ბატონო. ნახევარი წუთი გასულა. მე ვნახავთ ჰაილაიტს. აი აქ უნდა შევაწუხოთ ეხა მურაო ჩვენი გადავლებები. შენ გენაც ვინაში ვარ? 1-1. ოხ აქ სად გადარჩენილა შეხედე? ხოჩახ, ოჩახ გადაგამოჩა. მე შენ გენაცვალე, ჩემო აბა, მეორე ლომო. გადავლება, აბა, აბა, აბა ლაშა. აბა ლაშა, კომაჩუარი მსაჯი, კარგია. გადავლება, არაძლევს ეხა ჩავლებას. არა და რას უკეთებდა წეღან მურაო, მაგას აკეთებს ხოლმე თვითონ ბექაური. აი, ჩაჩეხვას მუხლიდა. როგორ არაძლევს ეხა იმას ჩავლებას შეხედე? ეხლა რამდენ ხანს უნდა უმალოს მაგაზე შიდუა რა ვიცი მე ესე ვიცი წესებით შიდუა აბა რა არის ახე არაფრით არაძლევს და არც გადავლებას არაძლევს აი ესე ესე აქ ჩავარდება ეხლა ჩავ ოხო ხო მაინც როგორ ამოუშავს ეს არაუშავს არაუშავს სხვა გზა არა აქ არა ხო მაგრამ ის იმაშება რა ქვია უსმევს მაგრამ ნუ რაღაც სხვანაირად უნდა გადავავლოთ, არ ვიცი, არ ვიცი, ისე რომ ვერ ამოუსვას. შიდო რა თქვის? იმიტომ რომ წეღანაც მაგის მომენტი იყო, მანამ გადავრთეთ და შეტევა და ეხაც. აი ესე, ესე, აი ეხედან ვერც ამოგისმევს და ვერაფერი. კარგია, შვენიერი, ეხა ჩაწובה, ვერ გიცილებს, ოხ, ნახე რა შემიცეს ვაზარი რა. აუ რა მხეცივით არის? აი რა, აქ ფეხები იმისავით, აი ნაგასესავით გაუხტა ეს ფეხები რა. არა უშავს დრო არის. დრო არის. ფეხი დაუჭირე ხა ხელით რა, რომ გაჩერდეს რა და წამოდექი რა. ესე. უნდა გავრისკოთ ხა, ლაშა სხვანაირად არ გამოგვივა არაფერი. ნახე რა საიდან ამოუსვა და მიიყვანა რა ჩავლება აქვს ამ იაპონელებს რა. მაგრამ ჩავლება ძალიან კარგი აქვს თვითონაც. მიდი რა, მიდი, მიდი, მიდი ლაშა, მიდი, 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 მოინდომე ხა რა. აი ესე, ესე ხა ისევ ამოგისმევს. ვაზარი, დაიჭირე, არის, არის, შეიკინდეს არის, არის. უხშენ გენაცვალე. არა, ფერი ხა. აულოდნელ რაღაცას რო გაუკეთებ, როგორ ჭრის? აბა რა. არელოდა ხა, აბსოლუტურად არელოდა ამას. მოდი იქნება ამოვაცალოთ ფეხი რა. მიდი რა, მიდი, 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 მიდი. მიდი წავა, არა მატებიცა. მე დავახეთქებ. დავახეთქებ გეუნები ქართული ფინალი უნდა ვიჩინო. კი ბატონო, ისე უნდა მოვატყუოთ ამას რა რა სიკრიჭეა, ეს რა გაუხარდა. აჰ, კარგია გავათანაბრეთ. ნახე რა, სად მოტყუდა, ოხ რა გაიჩავლება. რა მოტყუდა მაგრამ ეჭირად. მაგიდან ვერ გაექცეოდა. ხო, მაგრამ არელოდა მოულოდნელიც იყო. არა, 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 იქნება გავისროლოთ. არის ზაგარი და ვაგარაკვალე. შეგეძლოთ ესე ქართული ფინალი ისტორია დაიწერა. კი, ისტორია დაიწერა. უხ შეგეძლოთ ვიცოდი დედასგებიცები ვიცოდი რა. დღეს თუ გაჩდება ვიჩები ურა დაეფას ლუკა და ლაშა. ლაშა გეურები რა. გუში თუ გაჩდა ტატო და ასე. გილოცავთ ხო თრია საქართველოს გილოცავთ. ვახ შენ გაიხარ. მე ფეთნერებს გილოცავთ და მე რა დღეში ჩააგდო რა გენაცვალეთ ვენა რა. ვაიმე ვაიმე. ვიცოდი და ვიცოდი გულში გენაცვალეთ. არ ვიცი რა. აბ როგორ არ მიყვარ მიყვარ არ ბიჭო ესენი მიყვარ. რაღა მომკლავს ან თუ მოვხდი რა იყო რა მოხდა. ჩემზე ფეთნერი რა ვნები რა დედას გეფიცები. რაღაცა უკვე
აი თქვენ გენაცვალეთ რა, მალადეთ, აი როგორ უსურავ კაი გენაცვალეთ. მაგარ ფორმაშია მურაო და აი ამის და აგე მაგარ ფორმაში ვინ არის, იდე მაგარ ფორმაში. ეს ერთი, ეს ერთი. მაგას რო ეგონა მე ვიცოდი. ეხა ნახე მეორე. მეორე ის მეორე თავისი მენო იფანდია მეორე ეგ აკეთებს ზარ უყურე ამას აკეთებს იმენა უყურე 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 იგონიკოს რას გაუკეთე აა გეურები ყველაზე მაგრად ამას აკეთებს ზავის მეორე მხარეს შეხავს რა თავის შეკიდა ცვალე ბიჭო რა ბიჭებია რა ბიჭებიც რა აი ბიჭები ყავს შეხედე ჩემო ტკბილო ხალხი კებოდა ხალხო და თქვენ გენაცვალეთ როგორც აუთქი ფინალზე მე არ დავრჩები არანაირად მოიცე მარტო მომტო ვერ აბა რა უკნა მე სიტყვა ვთქვი მე ვარი გიდმა მე ხმასაც და შეგარ ვიგებ ვიგასება ჩემპიონი რომ მომწერა აჰ სიო სიო აჰ შე